არ აქვს გზა, არ არის წყალი, არ არის გაზი. ვართ 17-20 მოსახლე ვიყავით, ეხლა არის 2-3 მოსახლე დარჩენილი. ავტობუსით ყავდა ქუთაისიდან დადიოდა, ბავშვები, სტუდენტები აქედან დადიოდნენ ყოველდღურად. ეხლა საერთოდ მოწყვეტილი ვართ ყველაფერი. მთელი ოჯახები დაკეტილი არის. წყალი არა აქვს, სოფელს ერთი ჭიდან ეზიდებიან. მთელი ქუჩა ეზიდება ერთი ჭიდან წყალს და როგორი გასაძლებია ახლა ამ სიცხეში, ამ ზაფხულში და ამ შემოდგომაზე, ასე უწყლოდ და ასე გაჭირებული რა ოჯახები. ამიტომ იცლება სოფელი. სოფელს არ აქვს არავითარი შემოსავალი, კიდევ გვაქვს არჩევნების გზით, მშვიდობიანად შევცვლით ხელისუფლებას და დასაბამს ქვეყნის აღორძინებას. საქართველოს ეს უბანიც დაემგვანება ნორმალურ ქვეყანას, ნორმალურ უბანს, ევროპულ უბანს, ჩვენ ვართ ევროპის მაცხოვრებლები და ევროპული ცხოვრება შემოვა საქართველოშიც.